თუ შესაძლებლობა იყო იმის, რომ დიდი ქალაქები, სადაც ყველგან გავიდა ოპოზიციური პროევროპული პარტიები, აბსოლუტურად მოიგო, ხო სუფთად მოიგო და ემიგრანტები, მას რა დაემართა რეგიონებს? აქ არ ხდება ეჭვი, არ ჩდება, რომ რეგიონების მართვა და ზეწოლა უფრო ადვილი იყო და დიდ ქალაქებში რთული. თვითონ პროცენტები, მე რო არაფერი არ ვთქვა, პროცენტები აჩვენებს ამას, შედეგები აჩვენებს ამას და ნებისმიერ დამკვირვებელს შეეპარება ეჭვი.